რუსთაველის ნომერ 2-ში მდებარე ალექსანდრე გრიბოედოვის თეატრში გამარჯვების დღესთან დაკავშირებით მე2 მსოფლიო ომის ვეტერანთა საზეიმო ღონისძიება გაიმართა. მათ გაიხსენეს მე2 მსოფლიო ომის ვითარება და შემდგომი პერიოდი. მადლობა გადაუხადეს ხელისუფლებას მთელი ამ დროის განმავლობაში, რომ მათ გვერდით იდგნენ და ეხმარებოდნენ. მაგრამ ამასთანავე აღნიშნეს ისიც, რომ ყველაზე დაბალი პენსია აქვთ მე2 მსოფლიო ომის ვეტერანებს. მათესაც ყოველთვის შეიძლება 20 ლარის უდენობით. რაც სიმბოლური ხასიათს ატარებს. სულად უმრავლესობა არიან მატოვებულები, ეგრეთ წოდებული მოხალისები. რომლებიც იწოდნენ საქართველოს ტერიტორიების დანერგვას დასაცავად. მათგან ბევრი მათგანი 800 ხაზამდე დაიღუპა. ამ საკითხების დადასტურებას ხელი შეუშალა საქართველოს ვეტერანების საპირისპირო დეპარტამენტის დამოუკიდებლობის გაუქმებამ. აქვე მიიღო შეიძლება ასეთი სახელმწიფო დაცემა და ფუნქციონირებს ამერიკის შეერთებულ შტატებში.